Khashuris rayonshi 57 bavshis skolandel ganatlebas avariul shenobashi igebs. Sofel Alshi Bagabagis rehabilitatsias tslebia ushedegod itkhoven. Dabzarulia shenobis kedlebis sakhuravidan ki tsqali chadis. Alis Bagabagi 4 sofels emsakhureba. Seko Georgashvili mogiqoba da gichvenem detalebs. Sopel Alshi, Arsebuli, Sabavsho Baghi, Ertaderthia, Romelits, 4 Sopels Emsakhureba, Skolamdeli, Aghzirdis, Datsasebulebashi, 50 Aghzazrdeli, Iritsxeba, Shenoba, Avariul Mdgomareobashia, Mouzesrigebelia, Infrastruktura, Sakhuravis, Sizuelisgan, Dazianebulia, Da Tsliri Tsumis Dros, Tsqali Chamodis, Kholo, Patarebis, Sadinebeli, Otakhis, Kedlebi, Nestianiya, Sabavsho Baghis, Menedjeris, Dodo Giguashvilis, Tkmit, Shenoba, 1987 Tsels, Ashenda da, Mas Shemdeg, Rehabilitatsio samushaoebi ar chatarebia. Giguashvili imasats ambobs rom 50 aghzazrdelistvis erti jgupi sakmarisi ar aris. Am tsutshi erti jgupi gvaqs shereuli asakis bavshvebit shenoba chota avariulia gasaketebelia 97 წლიდან აქ არაფერი გაკეთებულა. Сахуравი ძალიან დაზიანებული აქვს წყალის ჩამოდის დერეფნებში 50 ბავშვზე ბავში ირიცხება ამ წუთში. Ორი ჯგუფის ბავშვია, მაგრამ არ არის ჯგუფი, რომ ოთახები არ აქვს, რომ ორ ჯგუფად ჩამოყალიბდეს. Სულ 50 ბავშვი ვარ ჯგუფში. ბავშვი როგორ საბავშვო ბავშვი როგორ ხედავთ, შესაკეთებელია. უფროსები გვირდებიან, რომ რაიონში გაკეთდა ყველა ბაღი, ჩვენია დარჩენილი ამჟამად და მოსულები იყვნენ ხელმძღვანელები და დაგვიდე, რომ ამ წელში ბაღაბა საუცილებლად გავაკეთებთ. Საბავშვო ბაღის შენობის რეაბილიტაციას ითხოვენ აღსაზრდელების მშობლებიც. ისინი ამბობენ, რომ პერსონალის მუშაობით კმაყოფილები არიან, თუმცა აღნიშნავენ, რომ ავარიული შენობის გამო ზამთარში ბავშვები ცივდებიან და ხშირად ავადმყოფობენ. ისინი სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში ეზოს მოწყობას და გზის მოხრეშვასაც ითხოვენ. გვინდა მოვაწესრიგოთ ეს ტალახი. Დაგვიყარონ შებელიან რაღაცა მოწესრიგდეს რომ ტალახი აღარ იყოს ბაღის შემოსასვლელის წინ გვინდა აუცილებლად ღობე რომ გაგვიკეთონ ოთახშიც არის სირისტი ამ წყლის გამო და ამ ტალახის გამო ეგეც გვინდა მოწესრიგდეს და სახურავის შეცვლა გვინდა აუცილებლად რომ წყალი არ ჩამოვიდეს ჯგუფში ბავშვებთან ამ წუთას წყალი არ ჩამოდის იმიტომ რომ ძალიან არ წვიმს მაგრამ როცა ძლიერი წვიმა წყალი ჩამოგდის ბაღის პრობლემა არის ის რომ არ აქვს მოწესრიგებული გზა ძალიან ცუდი გზა და ეზო არ გვაქვს შემოსასვლელი. Არის ძალიან დიდი ტალახი და გვიწევს ამ ტალახის ყოველდღიურად გადმოსვლა და მერე გადასვლა. Არ აქვს მოწესრიგებული სახურავი, ჩამოდის წყალი. Წვიმს ზამთარი როარი აქ რავი, კაი ხანი ახალ წლებზე ალბათ ვერც იძინებდნენ ბავშვები, ეს ირისტის გულზე მე ცივდებოდნენ. Алис аварийულ საბავშვო ბაღთან დაკავშირებით ადგილობრივ ხელისუფლებაში ამბობენ რომ სარეაბილიტაციო პროექტზე უკვე მუშაობენ და შესაბამისი პროცედურების გავლის შემდეგ სამუშაოების პირველი ეტაპი ზაფხულში დაიწყება. Ამ ეტაპზე დაწყებულია სარეაბილიტაციო პროექტის მომზადება. Ანუ მთლიანად რა თქმა უნდა პროექტი გამზადებული იქნება სურსათის უნელობის სააგენტოს მოთხოვნების გათვალისწინებით. პირველ ეტაპზე ალბათ სახურავი, გათბობა, სველი წერტილი და სამზარეულოს მოწესრიგებაზე გვექნება აქცენტი. მთლიანად სარეაბილიტაციო სამუშაოების დაწყებაზე და მის დაფინანსების საკითხზე უკვე პროექტის არსებობის შემდგომ იქნება ცნობილი. Алис საბავშვო ბაღის აღსაზრდელების მშობლები და ადმინისტრაცია იმედოვნებს, რომ ხელისუფლება დაპირებებს უახლოეს მომავალში შეასრულებს და მალე რეაბილიტირებულ შენობაში გააგრძელებენ ფუნქციონირებას.